დღეს ამომრჩეველმა იცის, რომ თავისუფალი არჩევანისთვის არ დაიჯება, ეს კი თვითმართველობის არჩევნებზე ხდება პირველად და ალბათ ამიტომაც ამომრჩევლები ღელავენ და თავიანთი ბედის გადაწყვეტა რომ მათივე ხელშია, თავისუფლებისგან გამოწვეულ ემოციებს ზოგიერთი მათგანი ვერ ერევა. ბოლო დღეებში ტემპერატურამ აგრეთვე სხვა მხრივაც იმატა და ყველა პოლიტიკური პარტიის ბევრი კანდიდატი ანერვიულდა. როგორც ყოფილმა კანდიდატმა და გამარჯვებულმა კანდიდატმა ერთ-ერთ ყველაზე ცხელ რაიონში, მინდა შევახსენო ყველა კანდიდატს, რომ პოლიტიკური ბრძოლის მთავარი იარაღი არის სიმშვიდე. გამარჯვების რეცეპტია პოლიტიკური თავდაჭერილობა, სერიოზულობა, თანმიმდევრულობა და დამაჯერებლობა. ანერვიულებულ, აგრესიულ და გამბრაზებულ კანდიდატებს ამომრჩეველი, როგორც წესი, მხარს არ უჭერს. როგორც უწყებათა შორისი კომისიის თავმჯდომარე, მივესალმები ჩვენი კომისიის მიერ გადაცემული ინფორმაციების საფუძველზე თავარი პროკურატურის მიერ შესაძლო სავარაუდო ზეწოლის 80 ფაქტის გამოკვლევას და ამ ფარგლებში 100-ზე მეტი პირის გამოკითხვას. 80 შემთხვევიდან 76 შემთხვევაში, როგორც იტყობინება პროკურატურამ, გამოკითხვისას შესაძლო მსხვერპლებმა ზეწოლის ფაქტი არ დაადასტურეს, თქვეს, რომ ეს იყო ოჯახური მდგომარეობით გამოწვეული, ასაკით, ამასობაში გვარის შეცვლით, ან სურვილის არარსებობით მაშინ, როცა მათ მოხსნეს კანდიდატურა. მივესალმები მთავარი პროკურატურის უპრეცედენტო გადაწყვეტილებას, შეესრულებინა უწყებათა შორისი კომისიის რეკომენდაცია და გორში კანდიდატზე სავარაუდო ზეწოლის შესახებ საიას მიერ მოპოვებული ინფორმაციის გადამოწმების პროცესში პირის გამოკითხვაში მონაწილეობა მიეღებინებინა თავად საიასთვის და საიასთან დასწრებით გადამოწმებულიყო საიას მიერვე მოწოდებული ინფორმაცია, რომლის დროსაც საიას